მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო ჩემის. მე ვარ დავით გეიმერი და დღეს ჩვენ ვთამაშობთ ბლოცკეტ 3D-ს. და დიდი ხანია აღარ გადამიღია ვიდეოები, ამიტომ გადაწყვიტე რომ ახლა გადამიღო და ისევ გამეგრძელებინა ვიდეოების სატვირთვა. რადგან ანუ ჩემს კომპიუტერს რაღაც ჭირდა გარკვეული დრო, ვერ შევდიოდი, ანუ ინტერნეტი არ მოდიოდა და ამის შემდეგ ამიტომაც ვერ ვდები ვიდეოებს. ახლა კიდე ისევ ვაგრძელებ ვიდეოს. ხო მართლა ვიყიდე ეს რაღაც ახალი იარაღი. ოი, მგონი მიგნეცა. არა. ვიყიდე ეს ახალი იარაღი და ამ ვიდეოში თან ამას დავტესტავ, თან ვიდეოც გამომივა. იცო ვინ ნუ არ მესმის, ეს მგონი მაწვევს. აუ, ჩამოვარდი. იცოდე? უხ, ეს რა იყო? ეს მოდი ბაზა მგონი, მგონი კი არა და კი. აბა ვნახოთ. აჰო. არა, არც ისე ცუდია, კარგი იარაღია მართლა. ახლა ვაპირებ რომ ვიყიდო ანაკონდა და შემდეგ იმასაც დავტესტავ. არა, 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 ეგ არ მომხდეს. უშენე, კი. აუ, საიდან მომკლა? არა, უშენ ეს ნამდვილად ვერ დავინახე საიდან მომკლა. მოდი ზემოთ ავიდეთ აი აქ. აი აქ ესე. და აი გამოჩდი, გამოჩდი. აუ ეს ვინც არ იცით ეს იარაღი, აი ეს ბალეტი, ძალიან ძლიერი იარაღია, სნაიპერია და ადამიანს ერთ ტყვიავში, ადამიანს მოთამაშეს ერთ ტყვიავში კლავს. უ, ჩემი მყოფია. უხ, შევდექი, მაგრამ არა უშავს. სულ აქედან რატომ მოვდივარ? ეხლა აქედან გავალ. ანუ ჩატში თუ ნახეთ რამე ისეთი უწმაწმე სიტყვები, ასე ვთქვათ, ცუდი სიტყვები, ბოდიში მოგიწდით, რადგან არ ვიცი რატომ წერენ აქ ასეთ სიტყვებს. ეს აუ, ვერ გავარკვე, ფეხში ვესროდი. არა უშავს, მე ხუთე ადგილზე ვარ ეხლა. ამჟამად. და ვეცდები რომ უფრო მაღალ. აუ, შენი გამოგიჭყიდე ეხლა. აუ! შანსი არ გავიქცე იქით და მომკლა. ვინც არ იცით 6900 არხი, გირჩევთ რომ გამოიწეროთ. კარგი ვიდეოები აქვს. შედარებით არა, მაგრამ კარგი ვიდეოები აქვს მართლა. დებს როგორც თამაშის, ასევე სხვადასხვა სახის ვიდეოებსაც. უცხოურ აუ ეს ჩემია, ნუ კაი. უცხოურ ვიდეოებსაც, ანუ ერთ სიტყვით შედით გამოიწერეთ, დაულაიქებთ ვიდეოებიც და შეაფასეთ, ანუ როგორი ვიდეოები უდევს. დამწყებია ჯერ, ისეც დამწყებია და მეც და ამიტომაც ცოტა კარგ ვიდეოებს, ცოტა რა, კარგ ვიდეოებს ვერ ვდებთ. დროთა განმავლობაში ვისწავლით და დავდეთ. ეს ცოტა ესე გამოვიყვანოთ. აუ შენი. აი ცოტა არა, სამი ძმი არ მინდა. რაღა მე მომკლა ამამ. აუ, ეხლა აქედან წავიდე და არა არ მინდა. ყველა აქეთ არის და უხ შენ მოკვდა. ახლა აი აქ ჩავუსაფრდეთ და რეებს აკეთე, მე ტყუილად ხარდავენ მაგდენ რაღაცას. მოიცადეთ? ვა, ესეც მაქვს და ესეც. ისე ტყუილად დახარჯვაზე გამახსენდა. აუ არა. მოდი ის გავუშვათ. ე, საიდან მომკლა? მეოთხე ადგილზე ჩამოვედი უკვე. და ჩემთვის პირადად მიღწევაა, მაგრამ იცით, აი აქ გავუშვათ. არა, არაფერი არ მაქვს და როგორც ხედავთ, სულ ტყუილად ნასროლი იყო. აი აქ რო ასე გავკეთო, რა მოხდება? და შემდგომში აქედან შევუდიო მოწინააღმდეგეს. აი აქ, აი ესე. უი, აქ ყოფილა. არა, მაინც მოვკალი. მაგრამ ასე ვთქვათ, მოკვლის ნიშნად მეც გამიყოლა. აუ. აუ, ეხლა საიდან გადამივიდა, მაგრამ მოკლა თუ სხვა? არა, მგონი სხვა. გავუშვათ. სულ ტყუილად გავუშვი. მაინც არა არ იყო. აუ. კადრში ვერ ვხედავ საერთოდ, სადა ვინ არის? არ მიმოკლა. გავუშვათ, აჰა, გავიყოლეთ ეს. გავიყოლეთ რა, ნამდვილად არ ესე ვთქვი, რომ თითქოს მეც მოვკვდი, მაგრამ სინამდვილეში არ მომკვდარ ვარ. ცოცხალი ვარ ისევ და ოუ, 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 ოუ. მესამე ადგილი. სამი ადგილი. ანუ როგორ ვთქვი, უკვე ხო, ეს ბალეტი ძალიან ძლიერი ადგილი. ადგილი, იარაღია. და მაგით ყველა აუ, კარგად ვიცი რა შეუშვა. ადი გამიგ. ო, ეს არის ყველაზე ბევრჯერ მგონი სიკვდილებში ყველაზე წინ მგონი ეგ არის. რადი გამინგი. ეხლა შევუდევ აქეთა მხრიდან. ვინ ჩამოვაუჯო? არავინ არ მოგვეპარ. აუ, ეს ნამდვილად ვერ დავინახე ეხლა. კიდევ მაქვს აი ეს იარაღი. წინა ვიდეოში ამის ტესტიც დავდე, აი ამის, აი. და თუ გინდათ ნახოთ როგორია, შეიძლება მოინახულოთ წინა ვიდეოებიც. აუ, ეს ვინ იყო? წავიდა. არ მოკვდნენ? აუ, ეგ რა პონტია პროსტო. მე წედი აი აქ დავაგდებ ლიმონკას თუ რამეა. აუ, ეხლა საიდან გამოვკლა? კაია, მე რა დავიდი იქ. აი, ცადე, სად არის? ოპა. დაიჭირეთ. ფეხს აკეთებენ? აუ, ძალიან აი კიდევ სადღაც იმალება. მაგას ვაჭველი იპოვე ცოტა ხანი. რა ეგ ერთხელ მდინარეს გავუშვათ და ვიცი, მგონი რაღაც არის. ოპა, ზუსტად შევაგდე. გან მაი ვიღაცა მიწერა ჯოის. მოდი ჩემს კლანშია. ხო, ამაზე გამახსენდა ახლა, რომ უნდა მეთქვა, მეც მაქვს ჩემი საკუთარი კლანი, ასე ვთქვათ და ვინც თამაშობთ ამ თამაშს, და თუ არ ხართ ჯერ კლანში გაწევრიანებული, რა თქმა უნდა ქართველებს ვერნაირი, მაგრამ უცხოელებისათვისაც მისაღებია, შემოდით ჩემს კლანში. იქნება Geo Boys, აი ასე ზუსტად. Geo Boys დიდი ასოებით და მე აუცილებლად მიგიღებთ ჩემ კლანში. თუ თქვენ მოგესურვებათ, რა თქმა უნდა. აუ, აი აქ რა პონტია, სასდავ. მოვიდა. მოკვდა. თუ შენ ლიმონკა. არა გადავრჩი. აუ, აქ გასვლა არ მინდა ეხლა თუ მოვკლა, ვიცი რა ზემოთ არის. არა ქოთოჩი. ავყდი. აუხშანი ბაბო. ამ ვიდეოში გამომივა ერთგვარი, ანუ სახელი არ მახსოვს რა ქვია, ამის დატესტვა, ასე ვთქვათ. დავტესტავ, ასე ვთქვათ, ამ იარაღსაც. აუ, სულ ყველას გავიცავი, გონი ეს გონი კი არა, ეს გასროლა სრული უაზრობა იყო ახლა. ნამდვილად არ უნდა გამესროლა ეს მუხა. დიდი ლიმონკა. როგორც ჩანს, ყველა აქ არის. აუ, ლიმონკის დაგდება ვერ მოვასწარი. მაგრამ არა უშავს. ხდება ხოლმე. ხო, მართლა აი ზემოთ აბა თქვენ შენიშნეთ ქულები. ანუ წერია 322 და 312 და ეგ. ანუ ვინც პირველიავა 500-მდე, გამარჯვებულიც ის არის. როგორც ხედავთ, არა, ლურჯები იგებენ. მე ამჟამად წითლებში ვარ. მაგრამ ლურჯები იგებენ. აა, ესე იგი, რადგან აქ ლიმონკა გადმოვაგდეთ, ესე იგი ვიღაც არის. მაგრამ ვინ? აუ, გავიყოლე. არა უშავს ეს ლიმონკა. ჯობია აქ გავჩერდეთ, ასე რომ წინ წავალთ. მე სულ ეგ გამოგდებ, იმიტომ რომ ყველა ჩემიანი აქ დგას და მე კიდე წინ მივდივარ. აუ, აქ ძალიან შესამჩნევად ვდგევადი. ცოტა წინათ ავიდი. აუ, დამიშვა. აი, აქ შეიძლება. და მოვკვდე კიდეც. ოპა, ოპა, მოიცადე. აუ, ეგ ვერ დავმიზნე. აუ, ჩემი მეზობელი აკეთებს რემონტს და ბურღმა ტვინი გავბურღა. ძმაო, ხო არ წაგეხმარო. აუ, ლიმონკები აღარა მაქვს, მე გადავედით. ე, რა გააკეთეს? ძმსა ღოძმებო. ე, ვინ ისა? ვა! ეს რა გონი სრულიად უაზროდ ვთქვი. აუ, წაიღო ტვინი. იმედია ხმა არ ისმის. ვაიმე, რა ხდება ახლა? რომ დაგანახათ. აქ რა მეზობებთან? ბიჭებო, აქ ვერა ვარ. რა გონი ვიღაცა არის. ხო, არ შემცდელა არის ნამდვილად. ეს რომ მკვდება? ეს იარაღი არც გაძლიერებული მაქვს და არც არაფერი, უბრალოდ ძალიან ძლიერია თვითონაც და ვაპირებ რომ გავაძლიერო კიდევ უფრო. აუ, ეხლა რომლითაც მოვკვდე, ეგაც ძლიერი იარაღია. ანუ წეღან რაც გაჩვენებთ, თითქმის მაგის მსგავსია, ოღონდ არა, ჩემი უფრო ძლიერია. აი ეხლა თუ მომკადეს, იმ იარაღით წავალ შემდეგ ჯერზე. კიდევ ერთხელ კარგად. აუ, ნახე რა მაგა. აი ეხლა ავიღებ იმ იარაღს და კიდევ ერთხელ ამ ვიდეოში განახებ. წავიდა. აი, ხო ხედავთ, ერთ კვირაში გავაგვარე ერთი, ანუ მე ესე რა მაქვს გაძლიერებული, ისე ორში კლავს. ოპა. ისე ორში კლავს. აუ, ეს ნამდვილად ვერ დავინახე, უცებ გადმოხდა. საიდანღაც ისე რომ ვერ შემოჩინე. არა, უნდა შევცვალო იარაღი. ეს ჯობია. პროსტო იმ იარაღს ერთი მინუსი აქვს, რომ შორს ვერ ისვრის. ისევ მე მოვკალი ესა. სულ. ხელში მოკვდება ხოლმე, ერთხელ ვერ მომკვდება. სად მოდიხარ? აუ, მოვკლა. მესამე ადგილზე ვარ. მესამე ადგილზე ჩამოვედე. თუ ავედი? ავედი. იცი რომ ძალიან ცუდად ვთამაშობთ, ალბათ ბევრმა თქვენმა გამოჩემჩნიეთ, სულ ტაფს ვავატები იქ. სულ ისინი ეჭირება სიკვდილი და ისინი. აი 26 კაცი მოვკალი და 40 ჯერ მოვკვდი. ნამდვილად არა, ჩემი ალბათ მიღწევა. მადლობა ძმა რომ დამეხმარე. აუ ეს რა არის? ისე მე მოვკალი. აუ. ერთად. აი 28 6 კაცი მივაკალი და ბოლოს მომკლეს. მივაკალი ეს ცოტა ისე ვთქვი, მოვკალი. ასე ნამდვილად კარგია. აუ ეს აქედან გაიძრა. აუ, ტყვია! მომიწევს ამის გაძლიერება ტყვიების მიხედვით. ნუ, ტყვიები რომ მქონდეს ბევრი. აუ, გაბურღა მეზობელმა წინი. რა გააკეთე? ამაში მე არ შემეხება ეს. იმედია. რომ წყალში არის ვიღაც. მესმის ხმაშკა. აუ, აუ, ეს ვინ არის, ეს ვინ არის, ეს ვინ არის? ესეც მოკვდა. ესეც. აუ, მოვკლა. ვინ მოვკლა ძლივს პირველად? ხალხო, პირველად მომკლა ძლივს ეღირსა ჩემი მოკვლა. ვა! ეს ძალიან კარგია, პირველი ადგილი დავიკავე ისთან. ო, ობა, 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 ეს ვინ არის? ეს არ არის, რომელსაც მე მომკლეს ეხლა ის VVSDE. როგორც გითხრათ, 1900 არხი გამოწინა მეთქი, ისაც თებს სწორედ ამ ვიდეოებს და სწორედ მას აქვს VVSDS იარაღი, რომელიც ძალიან ძლიერია. მას აქვს ესეთი მომწამლელი ტყვიები, ადამიანს როცა ხვდება, აი ხო ხედავთ. როცა ხვდება, ადამიანს მაინც კლავს, თუნდაც არ ესროდეს. მაგრამ ძალიან ცოტა იმაში კლავს. აუ აუ აუ. პირველი ადამიანმა მომკლა. ხო მართლა მე მაკლია ძალიან აუ. აუ, ეს არა. ძალიან ცოტა მაკლია, თითქმის 94%. მაქვს რომ გადავიდე მე-15 ლეველზე. გადი, გადი, ჩქარა, ჩქარა. ო, ეს აქ რატო ჩამოდი რა. ესროლ, ჰა. აი. Play პირველი ლეველი რო არის, აი ეგ მომკლდა, სწორედ ეგ არის ანაკონდა. ამ ვიდეოს დასრულების შემდეგ განახებთ, რომელი ანაკონდა, ანუ რომლის ყიდვის შემდეგ და ჩემს აქაუნტსაც განახებთ. რა იარაღები მაქვს. აუ, ეს კიდე აქ. ვა, ჩემნაირი იარაღი მქონდა. ესეც მოკვდა. აუ. ო, კიდე კაი ამბობ. აი ეხლა ეს არის მოთამაშის კარგი ისა, ქცევა რომ ეცვი მუხას. მეორე მოთამაშე. პრინციპში ასვამ, ჯერ ამის ვესწრები. ობა ახლა შური უნდათ რომ იმიძირო. წავიდი, წავიდი, წავიდი და სპეცნაზი შევიდა. მარტო ერთი კაცი ვარ, კარგით რა. კორდი. ვიღაცა ჩვენკენ გადმოვიდა. აუ, ერთი ვიღაცას ერთი მოკვლა უნდა და დამეწევა და იკავებს პირველ ადგილს. მე კიდე მეორეს. არა, ვინ არ მოკლა? ეს ის მოთამაშეა, ვინც ლურჯების გუნდიდან გადმოვიდა. აუ, არც მომხა მაგ და არც არა და დღეს მაჩუქელი მომკა. ესროლე შენ კიდე მუხა მანდარი. არა. აუ, ხო არავინ არ იყო, მგონი ლურჯი მომიჩვენა, მაგრამ მართალი ვარ, მომეჩვენა. აი აქ, ეხლა. აუ, აუ, აუ. აუ. Wait, აუ, ეს ვის ესვედეს? ჩემი ყოფილა მოწინააღმდეგე გუნდის ის მგონი. გავუშვით ის მუხები. ხო იცით რა მანდარია. აუ, ვერ ჩავასწარი მაგ. სად არის მაინც? არის ხო? აუ, აი იქ როგორც გრაგეცია, ძალიან ძლიერი, იმიტომ შემოვედი თუ არა მოტრიალება არ მიყავი მოტრიალებული რომ მომკლა უკვე, მაგრამ აი აქ დავინახე გონი ვიღაც. რა შევცდი. აი არა, არ შემცდა რომ აქ არის ეს ნამდვილად და მოკვდა კიდევაც. მოიცე, აი აქ წავალ. აუ. ამ იარაღს ვერ ვიტან ყველაზე მეტად. ვერ ვიტან რა შემთხვევაში, როცა ჩემ წინააღმდეგ იყენებენ და როცა მე ვიყენებ მათ წინააღმდეგ ძალიან კარგია. კარგი. აუ, ეს ჩავიდეს ჯერ თუ მოკვდა? არ ჩავიდა. გადარჩა. აუ, ვერაფერს ვერ ვერ ვხედავ. სად წავიდა? გაიქცა. კიდე გაიქცა. ეს კი არა გონი მე გავიქცი. აუ, რამდენივე ესროლა ბრონეჟილეტი ეცვა. უჯერე მოიცე. გამოდი აი რა ქაი. და მოკვდა. პირდაპირ თავში. ზიდან ელ პრო. ზიდან ელ პრო. მქონდა სწორედ ის იარაღი. აუ, რა გამიკეთე. ფუ. შანსი არ არის. მაინც მოვკვდი გაზით. კიდე იწიეს იმ მონაკედან. ხო, კიდევ რა უნდა მეთქვა ერთი მიმემ თუ იცით ისეთი ანუ სერვერი მაინკრაფტში Y-mode-ის და ესეთი იმის გარდა, ანუ რუსული სერვერი რომ არ იყოს და ბულბათ ესენი ინგლისურად რო იყოს. თუ იცით ასეთი სერვერი, მეც მითხარით და გადავიღებ ამას. გადავიღებ ამ ბულბათას, იმიტომ ვერ ვიღებ, რომ რუსული არ ვიცი, ასე ვთქვათ. არ ვიცი და Y-mode-ზე კიდე სულ რუსულად არის ხოლმე. ანუ თემა რა უნდა ავაშენო და მის გამო ვერ ვიღებ. და ვაიმე თუ იცით ესეთი ის მითხარით. ესე არ გვინდა. აუ, აუ, ძალიან ფრთხილად გინდა ვარ. აუ, აუ, ძალიან ცუდად გინდა ვარ. გამარჯობა. მისტერ. მოიცადე, გამოდი, გამოდი. აქეთ უნდა გადავიდე. ოპა, ოპ. რატომღაც ასე მეკონა, მაგრამ ლურჯებმა მოიგეს.. მოდი მე დღეს აქ დავიმშვიდობებით, თუ მოგეწონთ ვიდეო დაალაიქეთ, დააკომენტეთ, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და ბევრი subscriber-ები, ასე ვთქვათ. და არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ 1900 900 არხიც. და ყველაფერი ეს არის მას კარგი ბევრი ვიდეოებს. მომავალ შეხვედრამდე კარგად ბრძანდებოდეთ..